დასაქმებიდან ხართ? დიახ. ო, მობრძანდით მაშინ. კობა! როგორა ხარ კობა? კარგად ვარ და მინ ხარ, კაცო, შენ მის ფილი ხარ? მოვედი, ო, ვიცანი კობიკო. მოვედი კობიკო. გამანებე თავი კაცო, წადი აქედან. რა შეშინებული ვიყოლებ კობა რა? წადი აქედან კაცო, ვინა ხარ შენ გამანებე? სად მიშვებ კობა, სად? სად და მამიჩემის მამასთან წადი ოღონდ აქედან კაცო. ზუსტად იქედან მომდივარ კობა და გელოდებიან ძალიან. მამი შენის მამა, გველოდებიან ორივეს მოენატრე. კობა მომისმინე, შენ აქ სტეფცელი სად ქონდა? მე რამდენად მოვდივარ რაღაც. აქ არის სტეფცელი. აი, შეუბედურ. ვაი რა. აი, დავტენო ეს თორე დამჯდარი. ეს დაიტენოს აქ. კობა, პრესას ეცნობი კობა. ჰა? წავედით კობა, წავედით. აი ერთ ხუთ წუთში გავიდეთ ცოტა და. მადროვე ერთი წამით ჩვენ მანამდე ხო, დასაწერია ისიც და არ მეჩქარება. შენ ხედე სპორტში რა ხდება კობა, შენ რა ამბავია? ეს რა არის ეს? რა არის ეს კაცო, რა იღბალი მაქვს, რა ბედი მაქვს კაცო, ჯერ ერთი სიკვდილი არ წასულა, მეორე მოვიდა აგერ. დენი დასუფთავებასთან ერთად რა არის კაცო ეს რა ვინ რას მიკეთებ კაცო, მარტო შენ კი არ მყავხარ დღეს წასაყვანი აქედან, მე ქვეყნის ხალხი მყავს წასაყვანი, არ წამიქცევ. რატომ მიყავარ, გამაგებინე, რატო? რას კი რატომ მიყავხარ? ხო, რატომ მიყავარ? რა შეცოდვები გაქვს? გაჩერდი ეხლა? მითხარი რა ცოდვები? გაჩერდი ეხლა კობიკო. ხო, მითხარი, აბა რა ცოდვები მაქვს? რომელი ერთი გითხრათ? რომელი ერთი? არც ერთი არ მაქვს. ხუთი წლის ბავშვს რო ატყუებ, შენ უკვე დიდი გოგო ხარ, შოკოლადები და კანფეტები აღარ გინდაო, ცოდვა არ არის ეგ ა? რა გადრო შენი კანფეტია ხუთი წლის ბავშვს რო ეუბნებ, ცოდვა. კაი, ერთი ცოდვა, მეტი სხვა? ძმაკაცებთან ერთად რო ბოზებში ჯდახვედი? იაფიანებში სხვათა შორის და ერთი შენი ქალბატონი კაცი რო გამოდგა და ძმაკაცს რო შეტენე? ხო? მერე სხვა? შეუნამუსო ბებიას რო ატყუებ საკუთარ ბებიას ბიჭო 2012 წელს პენსია გაგიყინესო შეუნამუსო შეუნამუსო. კობა წავედით. ერთი წელი მაცადე, კიდე ერთი წელი და მერე წამოვალ, ჩემი წამოვალ, ოღონდ ერთი წელი მაცადე. ერთი წელი, სულ ესე მეორე ერთი მაცადე, კაი, კაი, ორი წელი რა რაში გიშველის? რას გიშველის შეუნამუსო? ვალები მაქვს. რა ვალები გაქვს? ბანკში მაქვს ვალები, მომეჭრება თავის ეს ხვილისგან კრედიტი გაქვს? კრედიტი მაქვს. ვინა შენ კრედიტობის სერვისთან? ხო, ჯიმშერია ძაძამია. ძაძამია? ხო. მერე მაგაზე ნერვიულობ კობა. ძაძამია შენთან მოდის, შენთან ერთად მოდის უკან იჯდება. შენს უკან იჯდება, გაახსენით და დახურეთ კრედიტები გზაში კობიკო. კობა. კაცო, როგორ გეუბნები, მაცადე და მე თვითონ ეს გაჩერდი კობიკო, ერთი წუთი მაცადე რა. ნუ სულ რაღაცები რა. უყურე, აქაც არ მასვენებენ რა ესე. ალო, ხო? აი და რა ხო? გაუხვა. აი მე ერთთან ვარ გამოვუარე რა. არა მაქვს ადგილი მეტი მე. ორი ადგილი რომ მქონდა ბარათელი მიმყავს და ორივე ადგილს იკავებ წინ. არ დავიკავებ. ვერავის ვერ წავიყვან მე. შენ მომისმინე, შენი ჭირი მე, შენ მუშაობა თუ გინდა და შენ ხაზი თუ არ გადაგესწრო და არ გეყვანა თერჯოლას ჩემია საყვანი კაცი და გექნებოდა ეხლა ადგილი. ხო. მე ბარათელი მიმყავს ვერავის ვერ წავიყვან. შენ იფიქრე ეხლა წასაყვანი თუ ყავდა. დატოვე ერთი ორი დღე აცადე მაგ საცოდავს კაცო. კაი. უნამუსო. ესე იგი მიყავარ. კაი. კობიკო. მაშინ ერთი რაღაცა თხოვნა მინდა. რა გინდა? მას ეს ხო 200 ლარი. უყურე, ამ უნამუსო კაცს, უყურე. კაცო ხო მე გზაში მჭირდება 200 ლარი. რო 200 ლარი, 200 ლარი, ორ ლარს არ გენდობი ბიჭო შენ, ორ ლარს. რატო არ მენდობი? რა არ გენდობი, არაფერს არ გესესხებ. კაი, ჩავდებ რამეს. რას ჩადებ? სულს ჩავდებ. შეხედე ამ ჩემ სულს ჩავდებ იმაში. რა სულს ჩადებ ბიჭო, რამდენი წლის წინ ჩადე ეგ სული შეუბედურო შენ და თან შავ სიაში ხარ მოხვედრილი, შევაფერის მე მატყუებ ე. სული ცხრაჯერ გაქვს ჩადებული ამ შუა კვირაში რომ მომაკითხე, კვირის ბოლოს მაინც მოსულიყავი და მერე წაგიყვანე. შე უიმე კობიკო. რა შუა კვირაში და ბოლო კვირაში დამარბენიდებ, კვირაში სამჯერ აქ. კვირაში სამჯერ რომ მევლო მე ინგლისურზე კაცი ვიქნებოდი, სიკვდილი კი არა. უნამუსო ესა. არა რა გიშავდება რო არ წამიყვანო. კობა, დაიტენა ცელი წავედით. რა გიშავდება რო არ წამიყვანო. ამას უყურე ამ მუქთახორას ამას. შენ თავით კი არა ვარ მე მუქთახორა შეუბედურო. მე საქმეს ვაკეთებ და ფულს მიხდიან ამაში და გეგმა მაქვს შესასრულებელი. რო არ წაგიყვანო და ხელფასი არ ავიღო. რა ვქნა მერე მე რიტუალში რო ოჯახი რა ვაჭამო ამას. მოდი აქ მამა. აჰა, მოდი აქ შვილო, მოდით აქ, მოდით, მოდით. აჰა, ბავშვები სკოლაში მიდიან. რა ვქნა მათ რა ვაჭამო. წადით მამა, წადით დამელოდით მანქანასთან. მიდით. მიდით, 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 მიდით. წამოვიყვან კობა ბიძიას და მოვალ ეხლავე. კობა ბიძიას წამოვიყვან. წავედით კობა. წავედით ეხლა კაცო. ცოტა ხანი მაცადე და ოი შენი ახე ვარ მართლა არაფერს რა. ოი დედა. მაშინ ის რა ქვია? უბედურება. მაცადე წუთი. რა გინდა? მაცადე ერთი წუთი. არის და უპასუხეს. მაცადე ერთი წუთი. არ პასუხობ. ალო. ხო, დიახ. სად დავიმალე? ვაიმე არა, აი ვაიმე მე ხო დამირეკა ქალბატონო ციალამ და უთხარი, მე იქ ვინ სად მოხვდება მაგას არ ვწყვიტ, არა. არა, მე მაგაზე გეტყოდი თუ არა. მე მარტო ტრანსპორტირება აქედან იქამდე გადაყვანა, კი. რა პრობლემაა? არა, რა პრობლემაა, კი. სპრინტერი მყავს ახალი, კი. კი, აა კონდიციონერიც მაქვს, კი ბატონო. კარგი, დილით გამოგივლით, ვაიმე ბოდიში რა, იქ მართლა არ არის ჩემზე. დედა დამემალა უკაცრავად რა მიხე. ვაიმე კუბიკო! ჩადმემალება ზაზუნა კაცი, გამოდი გარეთ. გამოდი გარეთ ახლა. ვარ. გამოდი გარეთ. კაი, მოვდივარ, მაგრამ ერთი მაინტერესებს. იქ რო წამოვალ, უკან დაბრუნების შანსი ხომ ექნება ცოტა. საიდან დაბრუნდები? შენ ცოტა ვინ დაბრუნებულა? შენ რო დაბრუნდე. შენ რო დასაბრუნებელი ხარ, სხვა არავინ დაბრუნებულა იქედან. ვერ დაბრუნდები, ვერც იმაზე საჭმელად ვერ დაბრუნდები, ვერც სიგარეტის მოსაწევად, ვერც იმ შენი ქალებში სამაიმუნოდ და ვეღარასოდეს. ერთადერთი გექნება დაბრუნდები არჩევნებისთვის, ისიც ხმას მისცემ და დაგაბრუნებენ უკან. ხო, მაგ შემთხვევაში გამოგიშვებენ მარტო. მაშინ ერთი დღე. ცოტა ხანი მაცადე, ახლა კომედი შოუს უყურებ და წამოვალ. რას უყურებ? კომედი შოუ. კომედი შოუ ეხლა იწყება? ხო, ეხლა იწყება. ვაიმე, კაი, ერთ საათს მოგცემ და ერთ საათი არ მეყოფა, ერთი საათი უყურე, რა გინდა მეტი? ერთ საათი რეკლამებია მარტო და დაამატე ერთი საათი კიდე. ვაი, შეუბედურო. წამოდი, ერთი საათი კიდე საგამო 9 საათიან ყურებას გაყურებინებ, შეუბედურო. ობა! კომედი შოუ იწყება! წამოდი პატარა, წამოდი ჩემთან, წამოდი აქ. დაიყენა ეხლა. მოდი აქ, კობიკო! მოდი აქ.